Pragis poliția briefing zădădă sturarăm. Odată odată list tavdam schmeli David Kozaki, amave universitate studente. Odată tachnist cin moclulin nahes misi mamat. Romelit Pragidan odată 30 kilometri smoșarabit sopalșit schorob. Da calakis centri plav gada ketilia. Şen obida nevacuire bulia studente bida lectore bii matinatili tav sahurab zeaparebda. Carlis Universității Srolis Dros, Sakartvelos mokhalakhebis, dashaobis shesaqeb informatsia ar gavrtselebula, Chekhetshi, Sakartvelos saelchoi itqobineba, rom arts gardatsvilta da arts dashaobulta shoris chveni tanamemamulebi ar arian. Saelcho mtskheli khazi amokmeda nomers tken ekranze khedavt, diplomatiuri misis gantskhadebashi aghnishnulia, rom sajrobis shemtkhovashi shegizlia daukavshirdet saelchos. Diplomatebi aktiur kavshirze arian Chekhetis qvela shesabamis samsakhurtan, monatsemebi utsqetad moçndeba sabadmiarod misis Samsung Harus Nobe Vigergerobit Armiuria, Cehatis Mukalakebzam Taurobas, Usam Zimreb, Sagare, Sakmeta, Ministri Ilia Darcia, Shulic Arsrom, Solidarobas, Utskadebs, Megobar, Kwekana, Samsung Hare, Vigjamsta, Ashav Bulebs, Damujam, Telebas, Usurebs. Srolis Drosta, Ahlovit, Orasam de student Magakceva, Muastro, Amdrom, Diadgil, Zemim, Dinare, Obsagam, Odzebo, Samushao, Bishega, Senetrom, Sasha Bauarda, Degebi Universitet, Chihuali, Danic, Rebaše, Samamisat, Adgil, Ze, Asobit, student Imkopeboda. Gulis Moisis Romadgili, sadat tavdas khma mokhta popularuli turistuli lokatsia, sadat sashobao bazroba etskhoba kholme. Ასეთია ბოლო ცნობები პრაღის ტრაგიკული მოვლენების შესახებ. Ჩვენ კი გადავდივართ შიდა პოლიტიკურ ამბებზე. Კოლექტიური ნაცმოძრაობის ახალი სპექტაკლის სახელწოდებით ჩვენ ერთი გუნდი არ ვართ გრძელდება. Შიდა ოპოზიციური დაპირისპირება რომ უფრო დამაჯერებელი გახდეს. Გახარიებმა თვით რადიკალთა მჟავდებულ ბელად შეუტიეს. Პარტია სააკაშვილის საპატიმროში გადაყვანას ითხოვს. Ამბობენ სასამართლო პარტიული თათბირის და საარჩევნო დავალებების გაცემის ადგილი არ არისო. Ლიდერის ღირსებას ბოტასის ორდენის კავალერი მუმლაძე იცავს. Ხარიასთვის მაშინ უნდა გვეგინებინა საკრებულოებში მასთან კოალიციის შექმნას ნაცმოძრაობის წარმატებად რომ გვასაღებ და სამწუხარო თავად სააკაშვილიც მიესალმა მაშინ ამ პროცესს და ამიტომ უბედავენ ამდენ ჩვენს ლიდერსო. Სულ ბრიყვები და არაკაცები იძახა სტრატეგიის ჩიხლაძემ თავის თავს თუ დააკლებენ ამ ინიციატივით თორემ არც სააკაშვილი საერთო მსოფლიო დონის პოლიტიკოსის იმიჯი შეილახება და არც ჩვენი გამარჯვების კოალიციისო პათეტიკის უმაღლეს რეგისტრში განაცხადა მან. ვლადიმირის ჯანმრთელობის თემით მორიგ სპეკულაციას მართლმა გუნდმა უპასუხა რომ ეს გადაწყვეტილება პოლიტიკოსების მისაღები არ არის საკითხი შესაბამის უწყებებს ეხება და რეაგირებაც მათი კომპეტენცია. Გაიხსენეს დეზინფორმაციის მავნე კამპანიაც, როდესაც მჟარდებულ სოფლიოში არსებული ყველა დაავადება ერთდროულად სჭირდა, რეალურად კი მხოლოდ დიეტაზე იყო, ახლა კი ფორმაშიც არის და კარგადაც გამოიყურება. Სააკაშვილის შეთავაზებულმა სუპერპაკმა, რომელიც ერთის მხრივ კეზერაშვილისთვის მართლობის სადავეების გამოძალვას, ხოლო მეორე მხრივ პარტიის რეანიმირებას ისახავს მიზნად, 24 საათში კრახი განიცადა. თეორიულად ყველა მიცის, ვინც ახლა ნაცმოძრაობასთან ალიანსში შევა, რეიტინგს სამუდამოდ დაკარგავს, ამიტომ რადიკალთა ნაწილი არჩევს, რომ ფორმალურად უარი თქვა ნაცმოძრაობასთან ოფიციალურ ალიანსზე და არჩევნების შედეგებს დაელოდნენ. ხაზარაძე, რომელიც სააკაშვილის დაგეგმილ ემიგრანტების ჩართულობის პროექტს ახორციელებს, ფორმალურად ემიჯნება თავად სააკაშვილს. მის პარტიაში ამბობენ, რომ თანამშრომლობას არ გეგმავთ. თუ გირჩები იმედგაცრუებული დარჩენ, ეს შიდა პარტიული პაკი ყოფილა, ჩვენ კიდევ ვახო კანდიდატურა გავამზადეთ ხელმძღვანელ პოსტზე. გოცირძემ სუპერპაკი თუ იქნება, გახარია და ნაცმოძრაობა უნდა გამოირიცხოსო. გურამ მაჭარაშვილმა პროექტს მუზეუმ მავზოლეუმის ფინალი უწინასწარმეტყველა. Ოცნებაში კი ფიქრობენ, რომ ნმს როგორც კეთრომას სუბიექტს შერყველა გაემიჯნება და არავინ გაერთიანდება მასთან, ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე. Superpakis idei საყოველთაო დაწუნება არ შეიმჩნია ინიციატივის ავტორმა და საკუთარ თავსაც იუბილევ ვრცელი თვით დღეგრძელების პოსტით მიულოცა. Სააკაშვილი გვარწმუნებს, რომ არაჟმის კონტეინერში ქართველი ხალხის უსაზღო სიყვარულის გამო აღმოჩნდა, წერს რომ ქვეყნის გადასარჩენად დედას კიევიდან გამოეპარა, ამბობს საქართველო უნდა დამეცვაო, თუმცა უკან დასაბრუნებელ გზასაც არ იჭრის და ყოველი შემთხვევისთვის უკრაინასაც სამშობლოდ მოიხსენიებს. Ზუსტად ვიცი, რომ ან აქ დავჭირდები ვინმეს, ან იქ, ამტკიცებს, რომ ახალგაზრდა და ენერგიული
გამარჯვებული, თუმცა ძველი ლეგენდის გაწუწყლებაც არ არის პრობლემა და მომდევნო აბზაცში მკითხველს თავს აცოდებს მომწამლეს და ფიზიკური ძალადობის მსხვერპლივა რო. საიუბილეო მიმართვაში სუპერპაკი აღარ უხსენებია, თუმცა ოპოზიციას მაინც მიანიშნა, რომ გაერთიანების გარეშე, მის გარეშე გამარჯვების იმედი არ უნდა ჰქონდეს. Წელი რევოლუციაზე ოცნებით სრულდება, რადიკალთა მხრიდან ამჯერად ნაც მოძრაობის ოქრიაშვილი ალაპარაკდა, რომელმაც ვრცელი უსტარი გამოაქვეყნა. Ფინალი ასეთია, თუ არჩევნების შედეგები არ მოეწონათ, ხალხი რევოლუციის მოსაწყობად უნდა გამოიყვანონ. ოქრიაშვილი მარტო არა, მოსამზადებელი სამუშაოები რადიკალებს უკვე დაწყებული აქვთ და მთელი წლის განმავლობაში გაგრძელდება. ხალხის ზალაში ამბობენ, რომ პროტესტი ევროკავშირთან მოლაპარაკებების გახსნის თემას მიებლება და ამით ეცდებიან მუხტის შექმნას გარემო კავშირებთან ერთად. Გასული საპარლამენტო არჩევნების პრაქტიკის გამეორებას ვარაუდობს მართველი გუნდის თავმჯდომარე. Არჩევნების შედეგების არაღიარება და პარლამენტში არ შესვლა უცვლელი სცენარი იქნება. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ მოცნება არჩევნებს გამჭვირვალედ ჩაატარებს, იმედი გვაქვს დამკვირვებლები არ დაეყრდნობიან მანიპულაციებს, რაც წინა შემთხვევაში განხორციელდა პარალელური დათვლის გაყალბება და ასე შემდეგ თვა მან.